მოგესალმებით, ეს შეა სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინეს არიძე ვარ. დღეს ვისაუბრებთ პროექტის შესახებ, რომელიც სახელწოდებაც გახლავთ დაგეგმა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. ეს არის პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ადგილობრივი ბიუჯეტირების პროცესში მოქალაქეების აქტიურ ჩართულობას და საკუთარი ინიციატივების მუნიციპალიტეტამდე თვითმმართველობამდე მიტანას. ახლა ამ პროექტის მეორე ეტაპი მიმდინარეობს, რაც წარდგენილ ლიდერებს ხმის მიცემის პროცედურას გულისხმობს. რამდენი იდეა გავიდა ხმის მიცემის, ასე ვთქვათ, მეორე ეტაპზე, რა იდეები არის წარდგენილი და როგორ შეუძლიათ მოქალაქეებს ხმის მიცემა? ამ საკითხებზე სასაუბროდ ჩვენთან იმყოფება ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე გურამ მელიქიძე. მოგესალმებით, ბატონო გურამ. მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის და ეს არის ერთ-ერთი საინტერესო წამოწყება მუნიციპალიტეტისა, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტისა და თვითმმართველობის განვითარება, დემოკრატიული პროცესების განვითარება შეუძლებელია მოქალაქეთა ჩართულობის გარეშე და სწორედ მოქალაქეთა ჩართულობის ერთ-ერთი გზა, შეიძლება ითქვას, იმ უამრავი გზებიდან არის, როდესაც მოქალაქეები თვითონ იწყებენ და ღებულობენ მონაწილეობას ბიუჯეტის დაგეგმაში. ამ შემთხვევაში ეს პროცესი, ეს პროცედურა იდეების დონეზე არის დაყვანილი, რომელიც კიდევ ერთხელ განმეორდები და ვიტყვი, რომ ის თვითონ მესამე წელიწადია ჩვენს მუნიციპალიტეტში ამ ტიპის ღონისძიებები ხორციელდება და ეს არის ჩაშენებული მუნიციპალიტეტის ვებ საიტზე, რომელიც მიხედვითაც იქ გარკვეული დროის განმავლობაში მიმდინარეობს იდეების მიღება. პროცედურები ესეა გაწერილი. პროცედურებზე შემდეგ კითხავთ, იქამდე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომ დღევანდელი გადაცემა გადის ეთერში IP სოციალურ-ეკონომიკური განვითარების ცენტრის ფინანსური მხარდაჭერით და პრინციპში უკვე დავიწყეთ საუბარი და საუბრობთ თქვენი მნიშვნელობაზე, რა მნიშვნელობაა გააჩნია ამ პროექტს მოსახლეობის აქტიური ჩართულობისთვის, ასე ვთქვათ, თვითმმართველობის საქმიანობაში. აი, რომ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს ზოგადად საიდან გაჩნდა ამ პროექტის შექმნის იდეა და როგორ ხორციელდება, ასე ვთქვათ, რა ეტაპებს მოიცავს პროექტი? კი ბატონო, ეს იდეა ამ ტიპის ჩართულობაზე რამოდენიმე წლის წინ, 3 წლის წინ გაჩნდა, როდესაც ჩვენ ნახეთ ასეთი სტუდენტი იყო, ყავით ვიზიტით მუნიციპალიტეტის თვითმმართველობები და იქ იყო ასეთი ელვა მუნიციპალიტეტი, რომელსაც ჩვენი ახალციხის რაოდენობრივად და ზომის მუნიციპალიტეტი, რომელსაც აი მოსახლეობისათვის აქტიური ჩართულობისათვის სწორედ ბიუჯეტის დაგეგმის პროცესი ჰქონდათ, მათაც ეს ცდო, მათ ელექტრონულად ჰქონდათ ეს ყველაფერი წარმოება, ჩვენთან უკვე ეს ელექტრონული კი იყო დანერგილი, მაგრამ მისი გაფართოება სწორედ აი ამ პროცესით შესაძლებელი გახდებოდა და მთავარი კიდევ ეს რომ მოგვეწონა, იმიტომ რომ ამაში ადამიანების ჩართულობა არის მინიმალურად დაყვანილი ფაქტიურად. მთლიანად იდეები შემოდის ელექტრონულად, რომელიც პროცედურები იწყება, ასე არის გაწერილი. 1 ივნისიდან იხსნება საიტზე უკვე ამ იდეების ატვირთვის საშუალება. 1 ივნისიდან 31 აგვისტომდე არის ფაქტიურად იდეების შემოტანის დრო. 31 აგვისტოდან 15 სექტემბრამდე მიმდინარეობს უკვე გადარჩევის პროცესი. გადარჩევის პროცესსაც რას გულისხმობს? ამ შემთხვევაში ის იდეები, რომლებიც შემოვიდა და რომლის დაფინანსებაც ან მისი პროექტირების განხორციელება თვითონ მუნიციპალიტეტს უკვე თავის სტრატეგიულ გეგმაში აქვს განხილული, ან უკვე მიმდინარეობს მისი სატენდერო პროცედურები, მათი გადარჩევა ხდება და რჩება დანარჩენი დოკუმენტის იდეები, რომელი იდეებიც ფაქტიურად ზოგი ბევრი არის ინფრასტრუქტურული, ზოგი არის ინოვაციური, რომლის მიხედვითაც შემდეგში უკვე 15-16 სექტემბრიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით მიმდინარეობს ხმის მიცემა ამ გადარჩეულ იდეებზე. ყველაზე მეტ ხმას, რომელიც და მექანიკური რაოდენობით ყველაზე მეტ ხმას, რომელიც დააგროვებს, ის იდეა იქნება გამარჯვებული. და ამის შემდეგ უკვე 1 ნოემბრიდან 15 ნოემბრამდე არის პროცესები, რომლის მიხედვითაც ხდება უკვე გამარჯვებულის გამოვლენა ფოტომრულოსობი და შემდეგში უკვე მისი ბიუჯეტში გადატანა, დაგეგმარება იმის მიხედვით, პროექტირებისა და თანხის გამოყოფის თვალსაზრისით, რომ მომდევნო წლის ბიუჯეტში იყოს აღნიშნული გათვალისწინებული.
მადლობა. როგორც ვიცით, უკვე ხმის მიცემის პროცედურა არის დაწყებული, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე ეს იდეები მეორე ეტაპზე გადავიდნენ და თქვენ უკვე მოახდენთ ამ იდეების ასრულად არჩევა. რამდენი იდეა იყო ჯამში შემოსული საინტერესო და რამდენი გადარჩევა მოხდა, ასე ვთქვით, რამდენმა იდეამ გადალახა მეორე? ჯამში შემოსული იყო 52 იდეა, მათგან 19 გადავიდა ხმის მიცემის რეჟიმში და ეხლა სწორედ 19 პროექტის გარშემო მიმდინარეობს ეს ხმის მიცემა. მე კიდე მინდა მოუწოდო მოსახლეობას, ჩვენ თანამოქალაქეებს, ჩვენს ბენეფიციარებს, იმიტომ რომ აქ აუცილებლად ხმის მიცემის პროცედურაში აუცილებლად უნდა იყოს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რეგისტრირებული მოქალაქე, რომ გააქტიურდნენ, შევიდნენ, ნახონ ეს თავიანთი წარმოდგენილი იდეები და რომელ იდეასაც უჭერენ ხალხს ხმის მიცემის პროცედურები, რომ გააგრძელონ. 10 დღე არის დარჩენილი, კიდევ ძალიან ბევრია, არის კი არის დიდი ნაწილი გასული, მაგრამ პირველ ბევრი რამე კიდევ შეიძლება შეიცვალონ. თავიანთი, რომელიც მოეწონებათ ამ 19 იდეას, რომ მათ იმ იდეამ გაიმარჯვა და შემდეგში უკვე მათი სახელით უკვე მოხდეს სამ პროექტის განხორციელება მომდენო წელს მუნიციპალიტეტის მიერ. ასე ვფიქრობ, საინტერესოა ბრასახის იდეები შემოიტანეს მოქალაქეებმა, ასე ვთქვათ, რა საჭიროები აქვთ იმ პროექტების მიხედვით, რაც მათ შემოიტანეს? ძირითადად, როდესაც ვთქვათ, მოხდა ამ იდეების ნახვა, ძირითადად იყო ინფრასტრუქტურული პროექტები, იყო ასევე იყო ახალგაზრდული ტურისტული მიმართულების პროექტები, ასევე იყო საინტერესო ვთქვათ იგივე პარკების განვითარების თვალსაზრისით და ცოტა მრავალ შეიძლება ითქვას კულტურული მიმართულებით, ფესტივალების მიმართულებით, სხვადასხვა ტიპის ონიზებები, ასე რომ არჩევანის საშუალება მოქალაქეს აქვს, რომ რომელსაც მას მოწონს, მიიღოს და საერთოდ შემდეგში უკვე კიდევ უფრო მეტად მინდა რომ მოქალაქეებმა ნახონ და შემდეგში უკვე კიდევ უფრო აქტიურობენ მომავალში. მათმა განსაზღვრონ სწორედ კიდევ უფრო მეტად მიიღონ მონაწილეობა იმისათვის, რომ მათთვის სასურველი და მათთვის საჭირო, მათ გარემოსი გარკვეული მოსახლეობის სეგმენტისათვის გათვალისწინებული, სასაც ვთქვათ, მუნიციპალიტეტმა ვერ გაითვალისწინა ან არ მოხვდა იმ სტრატეგიულ სამწლიან გეგმაში, რომ მათ ეს განახორციელონ და მათ ამით ხელი შეუწყონ თვითმმართველობის განვითარებას, მოქალაქეთა ჩართულობასა და ასევე, რა თქმა უნდა, ჩვენი ქალაქის და ჩვენი მუნიციპალიტეტის განვითარებას. როგორც თქვენ აღნიშნეთ, თვითმმართველობა, ასე ვთქვათ, ადგილობრივ მუნიციპალიტეტში რეგისტრირებულ მოქალაქეებს შეუძლიათ ხმის მიცემის პროცედურაში მონაწილეობა. სად შეუძლიათ ზოგადად მოქალაქეებს, რომ შევიდნენ და გაეცნენ იმ იდეებს და შემდეგ მიცენ ხმა? ასე ვთქვათ, რა პროცედურები უნდა გაიარონ? უნდა შევიდნენ ახალციხის ახალციხე გოუჩის მუნიციპალიტეტის ვებგვერდზე, სადაც არის, იქ არის შენი იდეა ქალაქს, რომელსაც მიხედვითაც მათ ჩამოშალონ იქა და იქ არის ატვირთული პირდაპირ არის ჩამონათვალი, გამოდის ეკრანზე ეს ჩამონათვალი, იმ ჩამონათვალის მიხედვით სათავო შეუძლიათ მათ ესენი გადაამოწმო და იმის მიხედვით იქ პროცედურები არის გაწერილი, როგორ უნდა მონიშნონ ისა და როგორ უნდა გადავიდნენ, როგორ უნდა მიცენ ხმა. მხოლოდ ერთი იდეას უნდა მიცენ? რამოდენიმე იდეას შეუძლია მიცეს ხმა. და როგორც ვთქვით, ასაკიც არ არის შეზღუდული. ასაკი არ არის შეზღუდული, იმიტომ რომ არის იქ ძალიან საინტერესო ახალგაზრდებისთვის ღონისძიებები, ვთქვათ, იგივე ტურისტული თვალსაზრისით და მარტო ინფრასტრუქტურა არ არის, სხვა ახალგაზრდებს კიდე რაღაც თავისი ხედვა აქვს და კიდენ გამომდინარე, ამით ჩვენ არ შეგვიზღუდია ეს მესამე თავია, რომ ეს კონდეს რეგისტრირებული იყოს ეს მოქალაქე. ფაქტობრივად გამოდის, რომ 16 წლის ზემოთ შეუძლია მოქალაქეს მიცეს უკვე ყველა ხმა. ეს ასე ვთქვათ, მართლაც საინტერესო ინიციატივა, ბორჯომის მუნიციპალიტეტში ხორციელდება და ახალციხის მუნიციპალიტეტში უკვე რამდენიმე წელია ხორციელდება. სავარაუდოდ მომავალშიც აპირებთ გაგრძელებას. ზოგადად, როგორც ვთქვათ, ჩვენი გადაცემის დასასრულს რა მნიშვნელობა აქვს გავსი, ასე ვთქვათ, ინიციატივების ხელშეწყობას მოქალაქეების მხრიდან და თუ აპირებთ მაგალითად მომავალ წელს, რომ განახორციელოთ კლავ ეს პროექტი და თუნდაც გაზარდოთ ბიუჯეტი იმისთვის, რომ პრომეთი ინიციატივის და პროექტის დაფინანსება მოხდეს? კი ბატონო, მოგახსენ, მე ძალიან მესიამოვნა, რომ წელს ჩვენს რეგიონში უკვე ბორჯომის მუნიციპალიტეტი ჩაერთო ამ იდეების დაგეგმაშენი ბიუჯეტში და ისინი უკვე პირველად ახორციელებენ ამ პროექტს და იმედი მაქვს, რომ სხვა მუნიციპალიტეტებიც ჩაერთვებენ, იმიტომ რომ ეს
მნიშვნელოვან ნაბიჯია რომ დარწმუნებით მოქალაქეებს რომ მათი კეთილდღეობის მათი კეთილდღეობა ყველაფერი საკეთებს თვითმართველობა იმისათვის რომ უკეთესი მომავალი უკეთესი გარემო ჰქონდეთ დამოკიდებული გარემოსათვის ეს თანხა კიდე ამასთან მიმართებაში რაც არის გამოყოფილი ეს არ არის შეზღუდული ეს არის რომ რაოდენობრივად როგორი იქნება აქტივობები იმის მიხედვით რამოდენიმე წლის წინ ჩვენ ორი სამი იდეა დავაფინანსეთ იმიტომ რომ კარგი იდეები როდესაც მოიყვა ამ შემთხვევაში და რაოდენობა ხმის მიცემაც იყო, აქედან გამომდინარე შეიძლება ეს კიდევ გაიზარდოს იმის მიხედვით თუ ეს იქნება ეს იმ აქტიურობასთან და იმ კარგი საინიციატივო გადაწყვეტილება იქნება, რასაც გამოჩნდება რომ ქალაქებს აინტერესებს ამ ტიპის ორგანიზებები და რაოდენობა ეს დაგებ თანხობრივის გაზდა ეს პრობლემა არ არის და აქ ეს მუნიციპალიტეტს უკვე მას აქვს უკვე მეთოდოლოგია აქვს ამ მოქალაქეთა ჩართულობის დაგეგმაშენი ბიუჯეტისა და ეს ფაქტიურად ყოველწლიურად ავტომატურ რეჟიმში იქნება განხორციელდება და პირიქით გაფართოება და გაზდა შეიძლება და რა თქმა უნდა მოწესაც განხორციელდება რომ თავი იყოს მოქალაქეთა ჩვენი ბენეფიციარების მოსაუბა იმისათვის რომ ეს ორგანიზებები განხორციელდეს. მადლობა წარმატებულად ჩვენს მოქალაქეებს მათ არგენიდეების გამარჯვებაში და აქვე ჩვენს მოყვარულებს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და საუბრობდით პროექტზე დაგვეგმა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი და რასგონის ხოს პროექტი რამდენი ეტაპის მოიცავს იგი და როგორ შევძლებთ მოქალაქეებს ამ საკითხებში ჩართულობა ამ საკითხებზე სასაუბრო ჩვენთან იყოფა და ახალციხის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილე გურამ ელიქიძე მადლობა ბატონო გურამ კიდევ ერთხელ მონაწილეობისში გადაცემაში მონაწილეობისთვის და კიდევ ერთხელ შევასწავლე ჩვენს მაყურებელს რომ ჩვენი გადაცემა და სოციალურ ეკონომიკური განვითარების ცენტრის ფინანსური ხარდაჭერით გადიოდა ეთერში მადლობა და გიგებით მომდენო კვირას ახალი თემით ნახვის